რისი გეშინია? ექსტრემალური ატრაქციონები. დაძლია შიში და მოიგე 50 ლარი და სამი ყუთი ბარემის ახალი შოკოლადის ბატონი. და როგორ? ო, მაგას ნახავ. წა. მოვედით მთაწმინდის პარკში, რომ მაშოს დავაძლევნოთ ატრაქციონების შიში. ოღონდ დღეს მარტო შენ კი აძლევ შიშს, არამედ მეც. და რომელ ატრაქციონზე ხვდებით? აბა მზად ხარ? არა. მზად ხარ? ალბათ კი. მე არა. აუ ორი წამი დაიძრა უკვე? არ ვერ გრძნობ. ბიჭო დაიძრა! ე ბიჭო თქვენ რა უიმე! უი! მაგარია! უ! ო! ო! ოუ, ძალიან მაგარი იყო. ძალიან კაი. ძალიან მაგარი იყო. აბა როგორ ხარ? ფეხები მიკანკალებს შიშისგან. შენი აზრით რომელს უფრო შეეშინდა, მე თუ მაშოს? მოგეწონა? ვაღიარებ რომ კი. წამო კიდევ ცოტა. წამო. მე მოიცა, მართლა კი არა. ატრაქციონების შიშის წარმატებით დაძლევისთვის სამი ყუთი ბარემის ახალი შოკოლადის ბატონი და 50 ლარი შენია. რომელია ყველაზე საშიში ატრაქციონი, რომელზეც შენ ჯდარ ხარ? დაგვიწერე კომენტარებში.